მშვიდობის მეგობრებო, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს და ნამდვილად სწორად აღნიშნეთ, ჩვენ ახლა უნდა ვისაუბროთ ერთ ძალიან საინტერესო კინოფესტივალზე, რომელიც დედაქალაქში ერთი კვირის განმავლობაში გაიმართება 25 სექტემბერი, 1 ოქტომბერი. Ეს არის თარიღები, რომელიც აუცილებლად უნდა მოინიშნოთ თქვენს პირად კალენდარში, არაერთი სტუმარი თბილისში, სხვადასხვა ქვეყნიდან. ჩვენ ახლა უნდა შემოგვერთდეს საერთაშორისო ახალგაზრდული კინოფესტივალის თაობის დირექტორი, რომელიც ბევრ საინტერესო ამბავს და დეტალს გაგვიმხელს. ლევან, დილმშვიდობის. მოუყევით მაყურებელს, რა პროგრამას მოიცავს წელს კინოფესტივალი თაობა და რით განსხვავდება ის დანარჩენი 5 წლისგან? კინოფესტივალი თაობა არის ახალგაზრდული კინოფესტივალი, სადაც კინოხელოვნება არის გამოყენებული ავტორის განვითარებისთვის. რაც შესაბამისად ნიშნავს იმას, რომ ყველა კინოჩვენებას აბსოლუტურად მოყვება დისკუსია, სხვადასხვა განხილვა, ლექცია, მასტერკლასი და ესე შემდეგ. ამდენად ეს ფესტივალი მნიშვნელოვანია უფრო იმიტომ, რომ ეს არის რაღაცნაირი ახალგაზრდული სივრცე, რომელიც მეექვსე წელია უკვე ტარდება, სადაც დინამიკას რომ ვაკვირდებით, ადამიანების, რომლებიც მზად არიან, რომ დავუშვათ ერთი კვირის განმავლობაში 15-16 17 ახალგაზრდები მოვიდნენ და ფილმს უყურონ, დინამიკა ცალსახად მზარდია. რაც არის, ну, ზუსტად კრიტერიუმი, რითიც მე ვაფასებ ხოლმე, იმიტომ რომ მე არ მეგულება არც ერთი თინეიჯერი, რომელიც 5-6 დღეს ივლისის ისეთ ადგილას, სადაც არ მოწონს. რაც შეეხება კინოპროგრამას, ну, პირველში ალბათ უნდა ვთქვათ, რომ მეექვსე წელია და ძალიან მნიშვნელოვანი წელია იმდენად, რამდენადაც ფორმატი შეიცვალა და გარდა იმ ძირითადი პროგრამისა, რაც მოკლემეტრაჟიანი ფილმების კონკურსი და სრულმეტრაჟიანი ფილმების კონკურსი იყო, სადაც ახალგაზრდები არიან ჟიურის წევრები, თვითონვე აფასებენ, თვითონვე განიხილავენ და გამარჯვებულს გამოავლენენ ხმის მიცემის სისტემით, დაგვემატა ღია კინოჩვენებების, ასე ვთქვათ, სექცია აუდიტორიისთვის, რომელიც კინოთეატრ ამირანში გაიმართება ყოველ დღე 9:00 ნახევარზე და საზოგადოებას თავისუფლად შეეძლება ნახოს ახალი ევროპული ფილმები. ლევან, საინტერესო დეტალი იქნება მაყურებლისთვისაც ისიც, რომ ჩვენებებთან და სენსებთან ერთად დაგეგმილია სხვა არაერთი აქტივობა, იქნება ეს სემინარები თუ სხვადასხვა გეგმა. უამბოთ ამის შესახებაც მაყურებლებს. ამის შესახებ მე ვიტყოდი, რომ წელს მოგეხსენებათ, რომ ეროვნული სასახლე, რომელიც ორგანიზატორია ფესტივალის, რეაბილიტაციაშია. ამდენად ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ჩვენ აქტიურად ვითვისებთ სხვადასხვა სივრცეს, ასე ვთქვათ, ისეთ სივრცეებს, რომლებიც შესაბამისია ფესტივალზე. წელს ძალიან ამაყები ვართ, რომ სამი სივრცე გვაქვს: ეროვნული სასახლე, როგორც კულტურულ-საგანმანათლებლო ცენტრი, უმასპინძლებს ლექციებს და მასტერკლასებს კინოხელოვნების შესახებ, თუმცა არა მხოლოდ. ახალგაზრდებს შეეძლებათ, რომ დაესწროთ პროფესიონალების, ახალგაზრდა პროფესიონალების ლექციებსაც და პირადად მათგან გაიზიანონ გამოცდილება. სხვადასხვა მიმართულებით იქნება ეს სამსახიობო ხელოვნება, კინო, მხატვრობა, ანიმაცია, რეჟისურა, პროდიუსინგი. მრავალფეროვანი პროგრამა ჯამურად დაახლოებით 40 სალექციო საათია. რაც შეეხება კინოჩვენებებს ახალგაზრდებისთვის, ძალიან ამაყები ვართ, რომ საქართველოს კინოაკადემია შემოგვიერთდა წელს, როგორც ასე ვთქვათ, თანაორგანიზატორი და კინოაკადემიის იმ დიდ დარბაზში, სადაც დაახლოებით 25 წელია კინოჩვენება არ ჩატარებულა და იმ ბნელ 90-იანებში რაღაც ნათელი წერტილი იყო ამ ქალაქისთვის და განსაკუთრებით კინოსფეროს ადამიანებისთვის. ზუსტად იქ გაიმართება პირველად კინოჩვენება ამდენი წლის შემდეგ. რაც შეეხება თავისუფალ ჩვენებებს, კინოთეატრი ამირანი მასპინძლობს, დასწრება კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ თავისუფალ ჩვენებებზე სრულიად თავისუფალია და ყველა ადამიანი ვისაც კინო უყვარს, დიდი სიხარულით ველოდებით. აუცილებლად მე დარწმუნებული ვარ, რომ ახლა ჩვენი მაყურებელი ნამდვილად, ესე ვთქვათ, იგეგმება იმისთვის, რომ ამ ფესტივალს ეწვიოს. ლევან, მოდით გაგვიმხილეთ კრიტერიუმები, რის მიხედვითაც შეირჩევა გამარჯვებული. ო, ეს ძალიან საინტერესო კითხვაა. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ის ახალგაზრდები, რომლებიც მონაწილეობენ ფესტივალში და წინასწარ შერჩეულები არიან, ისინი არიან სიმბლში ჟიურის წევრები. გარდა იმისა, რომ მონაწილეობენ დისკუსიებში, ხვდებიან რეჟისორებს, მსახიობებს, სფეროს წარმომადგენლებს, ისინი არჩევენ საუკეთესო ფილმს. მოგეთ, პრინციპი არის ძალიან მარტივი და დემოკრატიული. ბოლო ჩვენების შემდგომ, მას შემდეგ, რაც ყველა საკონკურსო ფილმს ნახავენ, ხმას აძლევენ საუკეთესოს და უბრალო ხმის მიცემის პრინციპით რაოდენობრივად თავადვე აჯილდოვებენ ვებენ საუკეთესო ფილმის რეჟისორს, რომელსაც გადაეცემა თაობის ჯილდო ახალგაზრდა ავტორისგან.
მაგრამ და კიდევ ერთხელ შევახსენოთ მაყურებელს, რაც შეიძლება ნახვა და ასე ვთქვათ, ფესტივალის შესაძლებლობა რომ გახდეს ფესტივალის მონაწილე. ფესტივალში მონაწილეობა შესაძლებელია, ნუ პროგრამის ნახვა, რა თქმა უნდა, შესაძლებელია ფესტივალის სოციალურ ქსელებში და ასევე ფესტივალის საიტზე, ასევე ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციების სოციალურ ქსელებშიც იმდენად რამდენიც ბევრი პარტნიორი ორგანიზაცია და ამით განსაკუთრებით ვამაყობთ, რომ არსებობენ ორგანიზაციები, რომლებიც წლებთან ერთად, რომელთან წლებია თანამშრომლობთ, ახალი ორგანიზაციებიც გვემატებიან და იმედი გვაქვს, რომ გამონახავენ დროს იმისთვის, რომ ფესტივალის განსაკუთრებით თავისუფალ ჩვენებებს დაესწრონ, იმიტომ რომ ისეთ დროს დავგეგმეთ, როდესაც უკვე ახალგაზრდებისთვის და სტუდენტებისთვის სკოლა სასწავლო დაწესებულება სამსახური დამთავრებულია და იმედი გვაქვს, რომ ისე ამონახავენ. დიდი მადლობა ლევან, მე გისურვებ წარმატებას და დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერი ჩაივლის საუკეთესოდ, ისე როგორც გაქვთ დაგეგმილი და ისევე როგორც ეს არის ტრადიცია უკვე თქვენი ფესტივალისთვის მეექვსე წელია. მე კი მაყურებელს მინდა შევახსენო, რომ თბილისში ერთი კვირის განმავლობაში 25 სექტემბრიდან 1 ოქტომბრის ჩათვლით შესაძლებლობა გაქვთ გახდეთ საერთაშორისო კინოფესტივალ თაობის მონაწილე, ასე რომ მოინიშნეთ ეს რიცხვები თქვენს პირად კალენდარში და ნახეთ არაერთი საინტერესო მოკლემეტრაჟიანი თუ სრულმეტრაჟიანი ფილმი. დიდი მადლობა.